Zogiak,
Sogik, sogit chavardats qalshia. Tavsupneba miigis, visats raunda qashia. Sogi barsedzebs da zogsats binoushonam tashia. Potlebits binasedzebi. Rogorts tqiani qatsia. Mikhakhelashvili. Akhlaki megobrebo Nikolas Adamias vtkhov, romelits shegusrulebs musikalur domres. კალამშაყინული სინანული ფეთქავს ბორცლებიდან.
არის აღსასრულში ცუკდავების მსგავსი მომენტები, როცა მიდიან და არასოდეს აღარ ბრუნდებიან, როცა სიყვარული ჩაკირული გულში სამუდამოდ ითხოვს სიცოცხლეს და უსაშველო ხდება იანები, გინდა საკუთარ თავს აწეწილი სული დაუამო, მერე გაუღვიძო ოცნებები გულში მძინარენი, სტუმან გაცრეცილი, დაფერფლილი თეთრი კონვერტები, ზეზე გასაშრობად გაეფინა დილით ცასხრუბლები, წვეთავს ძარღვებიდან მონადენი თბილი სონეტები, ისე ფერხასხასა, ისე სისხლისფერი როგორც ალუბლები, ხედავ მოფარფატეს ვით პეპელას წითელ ალზე ურჩად, ვიცი აადები მერე ჩაიწვევი მე კარგება გონი, სხვა რომ ვაფარადე შენს თვალებში ლურჯად, ახლა მის ტალღებში დაუცურავდა დავიხრჩობი გონი, რადგან დაგხატედა მერე ყველაფერი მორჩა, რადგან არაფერი აღარ დარჩა ჩვენი, მიწა გაეცალა ძველ სახლს ნაცხლემლარი როცა ჭერი დაიშალა თავზე ჩამოგვემხო სხვენი, სდუმან დინალენი თეთრი ქვაბულები სდუმან, შენი ნაბიჯები ზეცა შეუერთდა ღამით, ისე მიდიოდი ღმერთი ჩაფიკრავდა უნა და შენ დედამიწას მზერაში ავლებდი წამით, წადი უჩუმრად და არ უნდა დამეტოვა მძევლად, წამდი უსაშველოდ ბოლო იმედივით წამდი, ჩვენი ყვავილები ისევ ამოსულა ვერად, შენ კი გაზაფხულის ბოლო დღეებივით წადი. მე რამდენად შენს სხეულში გარდავიცვალე და კვლავ შენ სულში ვიბადები, ასე მგონია სიცოცხლე ისე ნელა მოდის როგორც ბრწყინვალე სიკვდილი მოდის ხანდახან და ეს აგონია თანდაყოლილი წინა ყოფის წინა ცხოვრების როგორც არ ჩრდილი ისე ჩუმად წასვლას აპირებს მერე ცოდვები მომასკდება როგორც მორები გამხეცებული ტალღებიდან გამშრალ ნაპირებს ჩავიძირები ბურუსში და ალბათ იმატებს ფიქრი იმაზე თუ რაოდენ შორს ვარ ღმერთისგან ასე მგონია ნიღბებს ვიცვლი როგორც სიფათებს თუ საბოლოოდ დამთავრდა და ერთი მეღირსა ხილს ავირჩე და ემტკენდე სახენს ეს ქცევა ცრემლიან თვალებს მიფანტავდეს თუ უნდა ძამინდი თუ კი სიცოცხლე ვიც მდუღარე გულზე მექცევა და ბოროტება აღრენილი სულზე დამიდის მაშინ იმედი რაღა არის აქ გადარჩენის მაშინ სიყვარულს რატომ ველით ასე ჯიუტად თუ ერთმანეთი გავწირეთ და სხვადან არჩენით თუ არაფერი აღარ დაგრჩა ღმერთს რას მიუტანთ სული ჰო სული ცარიელი ცივი კედლებით ჩამოინგრევა სადაცაა როგორც ქვიტკირი აშენებული ცოდვიანი ცივი ხელებით და ნანგრევებთან ჩამოდგება მელეს სიკვდილი როგორც სიმართლე ერთადერთი რაც მუდამ ვიცით ყველამ ვიცით და მაინც ასე დავეხეტებით მაინც ვატყუებთ ერთურც და ღმერთს ღიმილით ვიცით და მადლისაგან შორს მივდივართ ოქროს ეტლებით თუმცა გზად ხშირად ვიხერგებით რადგან ცოდვები ეტლსა მძიმებენ დრო და დრო სინდისი ყვირის ამ დროს ჩემი რე სხეულში გნით მეორე ვგროვდები და ისევ მიწევს რომ მოვირგო ნიღაბი გმირის მე მე რამდენით ჩახერგილი ბილიკი მკვარი და ისე ვისი აბობო ქრდა ეს აგონია ასე მგონია დღეს შენ სულში გარდავიცვალე ხვალ შენ სხეულში გამცოცხლები ასე მგონია
სამბარო სუპერგენერალს პიტკოლო გამორჩევით მიყვარს ალბათ. წავალდა რამდენი ნარჩება სათქმელი. რამდენი ძვირფასი. რამდენი მიყვარხარ. კითავი მგონია ხან ბევრის ნახვალი და მაინ. სიყვარულს უთქმელად მინახავ. გაეცით სითბოთა, გაეცით ანერსი. მიყვარხარ უთხარით ყოველ დღე ერთმანეთს. ერთმანეთს უყურეთ ყოველ დღე თვალებში. გიყვარდეთ ერთ-ერთი. უბრალოდ გიყვარდეთ. უთხარით. უთხარით ტკბილია სიცოცხლე. რომ ერთად ყველაფერს, ყველაფერს გაუძლებ. რომ იბრძვით. რომ გიყვართ სულ ყველა მიცოდეს. ზეს, თვალის ვარსკვლავებს სამყარო საუწყე. მადლობდა უფავს და ხათითე გამჩენი. ყოველი დღე უფლის წყალობად მიიღე. გიყვარდეს მოყვასი. უბრალოდ გამლელი ეცადე. უფალთან მართალი მიხვიდე. თუ გული გადგინეს, შენდობა ისწავლე. არასდროს დაკარგო წმინდა და იმედი. იშრომე, იბრძოლე, ილოცე, იწვალე და შენით შექმენი. თუნდაც რომ მცირედი. გაეცით სითბო და სიკეთე აკეთეთ. უფალი აცოცხლეთ თქვენში და იარეთ. ცადამზე ყოველ დღე თვალებში არეკლეთ. იხარე, იმრავლეთ იადამიანეთ. არ ვიცი რამდენი კიდარჭა სიცოცხლე. არ ვიცი ცხოვრება რამდენ ხანს გრძელდება. დღეს გეტყვით და მინდა რომ ყველა მიცოდეთ. მიყვარხართ. დაგრძნობა ჩემში არ მიხდება. ეს ლექსი არის ხო ყოველთვის უფრო მეტ სიყვარულს ვცნობ ვიდრე გამომხატავ რაღაცნაირად ცივი ვარ ხოლმე თუ ჩანარაგიც და სულ მინდა ყველა ადამიანი მიყვარს ამ ქვეყნად მაგრამ რაღაცა ვერ ფეუბნებ იმათაც კი ვერ ვეუბნები ვისთანაც ყოველ დღე მაქვს ურთიერთობა და ამიტომ დავწერე ეს მაგრამ უნდა გვიყვარდეს მაგრამ უნდა ვუთხრათთან ეს გამომხატავ ბოლოში რაც ვცნობ რა მნიშვნელობა აქვს თუ არ ვეუბნებ და ამიტომ დავწერე დაგვიანებული ნათქვამი მიყვარხარ ლექსი და თუმცა ყოველ დღე ვიღიმი ცრემლებსაც ყოველ დღე ვიპარა ჩემშია უშენოდ ტკივილი დრო მიდის მიმალეც მიყვარხარ ვინც ის ამბულში რამდენი ტკივილი სევდათა თარდია ვერაფერს გაიგებს გამრელი მას სკემა ის გულზეც დადია მადლობა Thank you.
ახლა კი მინდა სცენაზე მომიწვიო ზვიად ნავროზაშვილი. აღარ ვაცხადებ განსაკუთრებულად, არც მიყვარს მასე გამოცხადება, იმიტომ რომ გამოვა და ადამიანი თვითონ განახებთ იმას, რასაც მე ვერ ვიტყვი, მაიც ვერ შევაკი. გამარჯობა, მოგესალმებით ყველას. დიდი მადლობა დღევანდელ დღეს ჩვენს ამოზნებისთვის, დაფასებისთვის. თითოეული თქვენთაგან ის მოსვლა ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. თუ რამეს ვქმნით ჩვენ, ვქმნით არა მხოლოდ ჩვენთვის, არამედ პირველ რიგში საზოგადოებისთვის, საქართველოსთვის და მე მინდა რომ ყოველ საღამოზე ვეცადოთ ხოლმე, რომ მივიდეთ ჩემ მეგობრების საღამო იქნება სხვა ადამიანების, რომლებსაც შეიძლება მე თუნდაც არ ვიცნობდი, მაგრამ შემოქმედ ადამიანს ყოველთვის სჭირდება ის მუხტი, რომ ადამიანები მივიდნენ მათ საღამოებზე, დააფასონ, ნახონ ეს ლექსები, წაიკითხონ, ხან კრიტიკული ასე ვთქვათ შენიშვნები გააკეთონ, ხან შეაქონდა, რა ვიცი, როგორც ხდება ხოლმე. წაგიკითხავთ ჩემს ლექსს, რომელსაც ჰქვია არ მინდა. არ მინდა მე ის ქვეყანა, სადაც თერგი არ ღრიანებს, სადაც სამშობლოს დროშები სიამაყით არ ფრიალებს. არ მინდა ჩემს ქვეყანაში ერთურ ცხოცავდნენ დანითან. არ მინდა გადაჯიშება, გადაგვარება არ მინდა. კაცის და ქალის გარჩევა ხანდახან გაგვიჭირდება, ისეთ ფასონზე იცვამენ, ძალიან გაგიკვირდება. ასეთი ერის შვილები არ ვის არაფრად სჭირდება, ყველა ჩვენგანის კაცობა ჩვენ საქციელში ვრინდება. ადრე უსისხლოდ ართმობდით ჩვენს კუთვნილ შობელ მიწასა, დღეს ბევრს აღარც კი აღელვებს გაგრას კარგავთ მიწასა. ღმერთო ამრავლე ქართველნი, მომსწრე გამხადე ამისა, ნეტავი ჩემი სამშობლოს გამთლიანებას მაღირსა. მადლობა. ჰაერივით ამიდიხარ თრითვებში და სისხლივით მიდუღდები ძარღვებში. შენ ხარ ჩემი ტკივილიც და იმედიც, სულ შენ ჭარბობ ფიქრებში და დარდებში. ოჰ სამშობლო, შენი ბედის მწერალი, თავად ჩვენ ვარ თუ უფალი ღმერთია. არ არსებობს სხვა სამშობლო შენს მეტი, შენი მიწა ჩემთვის ერთადერთია. დაჭრილ გულით როდემდე ღავიარო ჩვენს მიწაზე უცხო მართავს ღრეობას, აგერ ქურმუხს ფეხი არც კი დავიდგავს. ქურმუხს ვეღარ ვიზეიმე დღეობა, ოტირანი მოსჩანს დაუღლარჯეთი. ამიტირდა ლორეცა და ტაშირიც, თუ კი ბოლო გოჯი მიწად წამართვეს, ვერ მიშველის მერე ევროკავშირი. ეს ლექსი არის ტკივილი, რა თქმა უნდა, თითოეული, რასაც კითხულობთ, რასაც ვამბობთ, რასაც წერთ ჩვენ სამშობლოზე, ჩვენ საქართველოზე, მაგრამ დაცლილი სოფლები, დაცლილი მთა, ეს არის თითოეული ჩვენთაგან ის ტკივილი, რომ განსაკუთრებით იმ ადამიანებს, რომლებიც რაიონებიდან ზუსტად იმ თიდან ვიმყოფებით და რომ ხედავთ ჩვენს გარშემო ყოველდღიურად ხდება პროცესი, ყოველდღიურად მიმდინარეობს ეს პროცესი და საქართველოს ბარში ჩამოსვლა კი არა, პირდაპირ ბევრი თიდან უცხოეთში მიდის და ხედავთ, რომ ხელა ემიგრაცია ყოფს ჩვენ საზღვარგარეთ. ეს არის ძალიან დიდი ტკივილი ჩვენი სამშობლოსთვის, თოული ჩვენთაგანისთვის და პირადად ჩემთვის. და დაიცალა მარტო დარჩა სოფლის საყდარი, ლუკმის დამგდებიც აღარ ახტავს ბებერ მურიას. რატომ დატოვეს სოფელი ოკითხავთ მწემსებს, ცხვრის გარეკვის დროს აქა-იქ რომ გამოვლიათ. ნასახლარებზე აყვავილდა უხვად ჭინჭარი, საყდარში მხოლოდ სარკმელიდან შედის სინათლე. სოფელში მარტო დარჩენილი მურიაც ფიქრობს, რომ სკათენდება და ეს ხამეც როდის სინათებს. თუ ასე უნდა დაიცალოს ყველა სოფელი, თუ მთაში მხოლოდ უცხოელმა უნდა იაროს, არა ბატონო, მე არ მინდა ასე სიცოცხლე ჯობს ზავი მოწყდეს და ახლავე გადამიაროს. მადლობა. უღრმეს მადლობა ზვიადს. კარგით, ახლა კი მინდა სცენაზე მომიწვიო უსაყვარლესი ბავშვები, ლაზარე უკვე გაიცანით, ბარბარესაც ალბათ იცნობ და რომლებიც წარმოკითხავენ ლექსებს, არაჩვეულებრივი დეკლამატორები. პატარაობაში ზე სიცაზე და ეკიდა, როგორც მინდორს ღიღივა, ვაშკაცივით შეაფრინდა მთას არწივი ყირიმა, ნაზი
ნესმა ჩამე ღიმილა ჩემი სამშობლოს გვირგვინში მე ვარ ერთი გვირილა ხესად კითხე რა სინატრებ წაცმიალმა დამბეროსა ნიალმა კი მოინატრა იადონმა მამღეროსა იადონი შენატროდა ვარდმა სომნელ ჩამბეროსა ვარდმა მთის წვერზე დინატრა ზისა თვალმა დამცქეროსა ზემ კი თურმე მე მინატრა გოგოს ფერა დამფეროსა მე კი უფალ შევევედრე სიყვარულო მამამხელოსა ღმერთო ჩემო გამჩენო უფალო ზე ოღთისაო ხელი ამართე დამიცე ძალი არა მაქვს ძისაო შემუსარე ძალი უხთოთა დედაო მცხოვრისაო ცნელია მე მსის ყუთშია კაცრომა ქნემისაო მიცხონე სული ცოდვილი უფალო ძე ოღთისაო აღმასთავლით და დასთავლით მოგმადო შუქი მზისაო ღმერთო დიდო და მაღალო მარადის მყოფო ცაშია გადმოიხედე უფალო ქვეყანა დაინახია აკურთხე განაძლიერე შვიდობით ჩაინახია შენგან ამტკიცე მთა გორნი მაღლა აწდილნი ცაშია და გაუმარჯვებ შავხევსურთ შენს მადიდებელთ მთაშია მიხახელაშვილი შებო ახლა კი მინდა თეონა კი კვეთეს მთხოვო ისევ ძირფასი სტუმრება შეგახსენებთ რომ დარბაზში წარმოდგენილია ციგნები ნინო ხარაშვილის და ზვიად ნამბუზაშვილის შეგიძლიათ შეიძინოთ ძირფასო იცი სიზმა თუ ხედავე კლიან ზღუდეს ბავშვობის გზებს და აღარ მეძებ მე აქ არაფერს წავა ჩვენს ფებში დავიბრუნებ მშობლიურ ბუდეს მე თეთრ კლდესთან მივადგები მზიან ქანებს დავითვლი ღრუბლებს ცის კიდემდე ატოტვილ ხეებს მოუსმენ მიწას როგორ ერის მგზავრთან აბიჯებს ჩავყვები დავლა ბარისაკენ ნელისფერ ხევებს და ვნახავ ღამე მდუმარე დღეს როგორ აგიჟებს როგორ ჩამოყავს დედამიწას ციდან ვარსკვლავი დამთის მწვერვალზე როგორ ჯდება მთვარე დაღლილი იქ არ მექნება შენზე დარდი გულში საკლავი იქ არ მექნება სტრიქონებში კვდომის წადილი იქ სხვა ფერი აქვს აცრემლებულ მაისის ვარდებს იქ სულ სხვა ხმაზე ჭექავს ზეცა როცა აწუხებს მიწის ტკივილი დრო და დრო მალამოს ადებს წმინდა ნაჟურით მოაშორებს გულზე მარწუხებს იქ არაფერი გვეჩვენება სულზე ძლიერი სხეულს დაღლილი ტკივილები მალე ღუჩდება იქ შენ სახეცაც ეკნებოდა სულ სხვა იერი როცა მზე შუბლზე გაკოცებდა ოქროს ტუჩება მაგრამ მე წავალო შემოდა სხვა გზა არც არის წავალ რადგან მსურს თავგანწირვა რომ დაგიფასო არ მინდა სადმე დამიფანტო როგორც ნაცარი როგორც სიცოცხლის დროებითი კვალი ძვირფასო სწორედ ამიტომ ხედავ სიზმრად ეკლიან ზღუდეს სისხლიან ზღუდეს ჩამოჭკნარი შავი ვარდებით მინდა ჩვენს მთებში ძველებურად სიცოცხლე დუღდეს და ყოველდილით აღარ ვიგრძნო როგორ მოვიცხდებით ბედნიერება მოვა და გეტყვი რა უსაშველოდ გაგრძელდა თოვა როგორ მცვიოდა ტყვიების ეტყვის დამცდევდა გზებზე ცვიერთა ხროვა ზმოოდა ქარი როგორც დაჭრილი ცხოველი ზმოის კლისნის ადგომზე ძვლებმა ჩახერგა ჩემი მარხილი ცხოვრება ამბავს ყვებოდა ომზე ომზე რომელიც იწყო უჩქურად იმ ომზე სადაც ნიღბოსთა ჯარი შემოგეხვევა ვითომდა ძმურად და მერე ცივად დაჰკივნებს ქარი დაჰკივნებს ზეცა ადამთა მოდგმას და ნიაღვნებად წალეკავს ცოდვებს თუ ერთგულება უფლისგან მოგდგამს თუ სიყვარული შეგვეძლო ოდეს მაშინ მირწმუნე როგორც მე მინდა მიპოვე შენში დაღლილი მგზავრი ზარდლებში სისხლი მაჩვენე წმინდა და შემომხსენი სხეულზე ჯავრი გესმის რას მღერის უხმოდ ბრმა ბიჭი და როგორ შესთხოვს წყალობას ცოდვით ღმერთამდე დაგრჩა როცა ნაბიჯი
როგორ დავდივართ რთულ გზებზე მოვლით. მე ახლა იმ გზას მოუკავარ თითქოს. შენ წინ ბიჭივით დრო და დრო ბრმახარ, იმ ჩიტივით ხარ შვენას, რომ ითხოვს ყალბ სიკეთეში გაება, რადგან შემომეკედლე როგორც შენ გინდა. იყავი რაც ხარ, გიჟი ხო თუნდაც, მაჩვენე რომ ეს სიკეთე ხირდა, რომ არ მჭირდება წყეული ხურდაც. რომ გამყიდველებს აუვლით გვერდს და ერთი ღიმილით შევძრათ მათ ზურებს, ღმერთს ვეტყვით რომ დღეს ეშმაკი შეცდა, რომ აღარ ვგარდობ დღე ეს წასულებს. გამაძვრე მალე სულიდან ძარცა, საყდართან სანთლით მელის ბრმა ბიჭი, შენ გიჟი ხარ და უნიჭოდ გბანცა, სიგიჟესაც ხომ სჭირდება ნიჭი. ახლა ცისკარებს მზის სხივი არებს, აღარ ზუზუნებს ტყვიების ეტყვის, როგორ დაუძლიე ცხოვრების ტალღებს, ბედნიერება მოვა და გეტყვი. გამოიგარებს ასე ძლიერ შარშანაც წვიმდა, შარშანაც ასე ბობოქრობდნენ ეს ამინდები. უცნაურია, ნოემბერში მაისი მინდა, თითქოს ფრთებს გავშლი და ჩიტივით გადავთმინდები. შარშანაც ასე გადახერგა გზები დარდებმა, შარშანდელი ვიცევდანარე ვერხვებს გაუცქერი, გულში მესროლა ღრუწვდიათში სევდა ავეთმა, მაგრამ იარას მივაყარე მერე ნამქერი. არ შემეშინდა გადამალულ იმედებს ვენდე, ეკლიან გზაზე ღიმილებით ვიარე მაშინ. დაეიწვიმოს ღრუბელივით ზეცასთან ფრენდე, ოღონდ არ ვიყო დაკარგული გოგოქრა მქარში, ოღონდ არ ვექცე შემოდგომის მიწურულს თოვლა, გაზაფხულამდე მზის სხივები მქონდეს ნუგეშა. უფალო გზები გამინათე ძლიერო, ყოვლად თორემ მექცევა ეს სიბნელე სულზე უხეშა. გამოიდარებს მზე ღრუბლიდან აფრენა შეძლებს, და მზის სხივები დაინთება სანთლები წმინდა, ნაწვიმარ სახლებს გაუნათებს, გულნადკენ მერცხლებს. გამოიდარებს ასე ძლიერ შარშანაც წვიმდა. ჩანს რამდენიმე ორი და ექვს დაგიკითხავთ. ვფიქრო, რამდენჯერ ვერ მიგრძნია უფრისხილები, სამადგომარში რომ შველა და სულით დაცემოს. ახლა გიდგავარ ჩემს სიმცირეს უხმად ვერები, მადლობა უფალს ჩვენგან ასე უხთოდ გაცემოს. ჩემში იუნდეს მიპოვნია რამდენჯერ იცი, ვერცხლი თავისზე მე რამდენ მთხელები კალთა, მე მიტევება რომ ვითხოვე უბრალოდ სიტყვით, მოვიხედე და პატიება უფლისგან დავხდო. ასეა ყველას ჩვენ და წილად იუდა ვქვია, ასეა ყველა რაიმე ფასს ვადებთ მაცხოვარს, ზოგჯერ ბწყურია უღმერთობა და ზოგჯერ ქშია, ხორცით არა და ვემს გავსევით სულით მათხოვარს. ადამიანში ხშირად ვხედავ ღმერთსაც და მიგვერს, ყველას იმართლეს, რატომ ხვდებით ძალიან ქვიან, ვინც ჩვენთანაა, როცა გვტკივა და როცა გვიჭირს, ისაა ღმერთი და მას ჩვენი მოყვასი ჰქვია. მინდა გქონდეს სახლი, ისევე ძებდიანებს თითქოს არ ვიცი ზეპირად, მაგრამ რაღაცნაირად გადავაკეთებ ხოლმე თქმისას ჩვენი დაწერილი რომანის უფლების ვიდეოს. მიყვარს რომ მეჭიროს ხელში. მინდა გქონდეს სახლი, პატარა და თბილი, ყვავილების ბაღი, რამაზი და ხშირი, იალარდი მუში, კონა კონა იყოს, დავუფხვევით გულში, ჩავედა სითბოს, სულ ემთხოს სახლში, სიყვარულის ცეცხლი, თვახო ჯუჯა ბავშვი და შეყვარდე ვერჩი. მინდა გქონდეს სახლი, ქოხი, ქოხა მუხი, სიყვარულის ძალი, არ ქრებოდეს შვილი. მინდა ჩვენი სახლი, ეკლესიას ჰგავდეს და წამოსულებს სტუმრად, სულ უფალი ჰგავდეს. შენიდა მამულას ჰქვია მამის, შენიდა მამულა სული მოქვს დაღლილი, თვალებში ჩამხედა, ჩამხედა მამულა, ვერ ვტოვე მიწაზე აქ ჩემი ადგილი, საიდან მოსული მიმდინარ სადა
რამონ სოდვის სიამის რით ჩამოვიღეთ ხოხელიდან დალახი ტრიალებს სამყარო უკუღება ტრიალებს ხანდახმაც მიუყვებოდინებას განმახე მეც თავქვედავაში რამდენჯერ მამა რამდენჯერ წარმკიცაქ ფეხიც დამეცდა ყოველ მიმოცვალი ყოფილა ამა ხორცს ვსრდიდი კვებამდე და სული გამეცდა შემიდე რამა ვკვდებიდან მიხრწნები უშენოდ ჩემს სულში დაღამდა დაბინდა მეც ასე ცხოვრების დინებას მიხვევი არ ვიცი ვინა ვარ და არც ის რა მინდა ყოველი ჯვარცმა და ყოველი აღდგომა უფალ ვხედავ რომ წინ ასეთი დიდი კვლავ შენთან მოსვლა და კვლავ შენგან განდგომა მოდიდან რომ მოჭირდ ორხილიდან მიდიდი მიშველე მამა უშენოდ ვხვდა უშენოდ ჩემს სულშიც დაზამთრდა დათოვა მოგვიოლე და თითქოს უკან მევბრუნდები გონია ხახშება და მაინც მარტოა შემიდე მამა იმდენ ჯერში გცოდე ვერ გნახე კაცში და ვერ გნახე მიწაზე დღეს მოხსნ მოყრილი შენდობას შეთხოვდე ჩვენ ხალხმა გაგძირე შენ ჩვენი მიძანე ყორი გზას შესახვევს სონეჭვი გავენი ვაი თუ სხვა მხარეს ვიარ მომავ ჩემს სოთებს უფალო ვერას დროს დავითვლი შემინდა ყოველ შემინდა ყოველ იმ ვარც მოგავხა არასოდეს რომ არ დაჭკნებ იმ იას გავხარ გაზაფხულის სულით რომ მავსებს იმ ჰაერს გავხარ შოემთიდან რომ მოკრეს ჩემსკენ და სულს და ფილტებს საოცარი სიცოცხლე თავსებს იმ ჩანჩქერს გავხარ კალმახი რომ აღტომას ლამობს და იმ ნაკადულს რაკრაკით რომ ჩამოდის მთებში ისე მომწყურდი როგორც დაჭრის მოსწურდეს წყარო სულს ფიქში მაინც დავიკარგო შესლამას თმებში იმ ვარც მოგავხარ არასოდეს რომ არ დაჭკნება ამ ლექსს ვია ნატრა ნეტავ ამ გაზაფხულს გადაურჩე ნეტავ ზაფხულამდე მიუღწიო ღმერთო დამიფარე შენი მადლით იქნებ შენი ლოცვა შემაძიო ნეტავ დავივიწყო ბაზალეთი წიწამური აღარ გამახსენა ნეტავ გერგეთამდე მიუღწიო ერთი ღამე მაინც დამასვენა ნეტავ არ მახსოვდეს ფარცხისიდან გვერდში არ დადგომა მოყვასისა ნეტავ არ მახსოვდეს შადიმანი გროვა შურისა და ფალატისა ნეტავ იქ დიდგორზე ამიყვანა თვალი გადავავლო მატიანეს ნეტავ ის გმირები დამანახა ლომებს რომ მოგავნენ ფაფრიანებს ნეტავ მარტყოფის ვერც ჩამახუტა მიწა შემაჭამა სისხლიანი ნეტავ იმ გმირებთან დამაყენა თარხმა თოფდამბა ჩაისრიანი მადლობა და ერთი ლექსიც რომელიც მინდა რომ თქვენ ჩვენთაგან იმედით ვიყოთ აღსებული და იმედება იმედი არის ხვალინდელი დღის იმედი კონდეს ყოველდღე გაწოცხლებდეს ხვალინდელი დღის იმედი იმედით და გამარჯვებით გეოლოთ მუდამ ქრისტეს მადლი შეგეციოთ ყველგან ყველას გვიხაროდეს ერთმანეთის წარმატება მხოლოდ ქრისტეს რწმენაშია ჩვენი შველი არა შური არა ბოღმა არა კაცთკლა სიყვარულით გავიყვალოთ მუდამ გზები ვაღიაროთ შეცდომები ღმერთი გვიხსნის აღსარების ჩაბარებით გადავრჩებით გვიხაროდეს ერთმანეთის არსებობა არ ჩაფიქრეს ანთებული ცეცხლი გულში მარად წამდეს საქართველოს გამარჯვების სიწმინდე და სიხალასე კონდეს სულში ერთმანეთის გვერდით დავდგეთ ქართველებო კიდევ ერთი დიდგორი გვაქვს მოსაგები კამაგასა დავიძახოთ როგორც ძველად ტრების გულებს შევაგებოთ ჩვენი ხმლები
ეხლა ვიწევ პატარა ვაჟკაც წაგვიკითხავს თავის ზებურ სტილში. ნაკადული მოიბოდა, ვით ირე მქორდიდა. ნაკადული მოქროდა გადამდენარი ოქროდა. კოტორ გახსნი ვენახებს, ხანებს ეჩქრონებოდა. ფილნა თელამზე თვალა, ზღვისკენ ეჩქარებოდა. Paris ხის თუ ჩავყვა, ბროლ თანადა მინარი. მარგალიტის დაწვეთი, ბროლის დანათინარი. დალიეთ, შეიშხებით, შემარგოთ კბილი ანკარა. თვისიც მინდა გულიდან, ხახმა აწამწკარა. მთიდან შავხევში ნისლები, ეტავი ისთვის ჩადიან. იქნებ წყლის ამო სატანად, იქნებ სხვარამე დარდი აქვთ. არა მიწას რომ აკოცო, კაცის დანახვას წყურიათ. ხეებს ემთხვიონ რიყის ქვას, სად კაცის ნაფეხურია. ძალიან დიდი მადლობა შენ ვაზა. ჩემო კარგებო, ახლა კიდევ ერთ მუსიკალურ ნომერს შემოგთავაზებ და შემდეგ გადავალთ მეორე ნაწილზე, სადაც თქვენ წამოგკითხავთ სიმბოლურად ერთთან ერთ ლექსს. ახლა კი მინდა თამუნა როსტომაშვილი მომიხმო. სიმართლე გითხრა, სულიც აღარა მაქვს, ზოგიერთი პოეტი შემხედვარი. ესა, განსაკუთრებით დიდი მადლობა მინდა გადაუხადო უფროსთაობას. უფროსთაობას დიდი მადლობა მეტაშით, რომ დღეს არიან ახალგაზრდების გვერდით. ეხლა რამ განაპირობა ჩემი გამოსვლა? ორიოდეს
ახალგაზრდებია იქ ვარ მე. მე არ მაინტერესებს რანგის პოეტი, არც რეგალიები არ აქვს. პირველ რიგში ჩემთვის არის ადამიანობა და ესენი არიან ჩემთვის ახალგაზრდა უნიჭიერესი ადამიანები. ძალიან მიხარხარ, ძალიან იმპატივს თქვენ შემოქმედებას. აქ ახლა დარბაზი უნდა იყოს სავსე. ჟურნალისტი ვარ და ბერმაიცის რომ იმყავს საღამოები ხო პოეტების. ნუ რაღაცა შემსვიდე ახლა და გადავწყვიტე რომ ყველა პოეტის საღამო არ წავიყვანო. და მე ყოველთვის ვიქნები ახალგაზრდების გვერდით და ერთი მაგალითი და არაერთი მე გავაკეთე აქ იცი თქვენ რომ როცა გაქამდებ რაღაც პიარის გულისთვის მე იმ ახალგაზრდებსთან ერთად ვიყავი და ასე იქნება ყოველთვის. ეხა გადავწყვიტე რომ გავხდე კრიტიკოსი. როგორც ვაკითხეთ ის კი არა ლექსები ვაკრიტიკო, ეს უკვე მოვჩი და ვიცი. ვაკრიტიკო ის, რომ დღეს დარბაზი აქ უნდა იყოს სავსე. და აქ ტაშფანდური და ის თუ არ არის და ვიღაცების პოეზიის საღამო არ არის და იმ თუ არ არის დარბაზი სავსე, მაგრამ მე ამას გამართლებას ვაძლევ და ვამბობ, რომ ცოტა და ხარისხიანები ვარ დღეს დარბაზში. ჯობია ესე ვიყოთ, ვიდრე ბევრი და უხარისხო. ჩემი ყველანაირი რაღაც მოღვაწეობიდან და ასაკიდან გამომდინარე, მიუხედავად იმისა, რომ არ მეტყობა ასაკი, მაგრამ წლებს ვერაფერს ვერ უზავ, ერჩევას მოცემ. აი ესეთი სიყვარული გქონდეთ ერთმანეთის მიმართ. აი ესეთი ლაღები, ესეთი სუფთები ხავთ, ესეთი მეგობრული ხავთ, ხშირად შეიკრიბეთ, ესე ახალგაზრდა, 10 კაცი მომიდეს, 5 კაცი მომიდეს, მეხუთე მე ვიქნები. და ეს ხალხი იქნება, რომელსაც უყვარს თქვენი პოეზია, რომელსაც უყვარს ახალგაზრდები, რომელსაც უყვარს მართალი სიტყვა. და თუ არ გაიხსნება ეს დარბაზი, ეს პრობლემა არ არის. ნამდვილად არ არის, იმიტომ არ დღეს ნამდვილად არის ის ადამიანები, ვისაც უყვარს ახალგაზრდობა, ვისაც უყვარს თქვენი პოეზია და შემოქმედება და ეს უკვე არის გამარჯობა. და არავითარ შემთხვევაში ჩემი თხოვნა იქნება, რომ რაღაცეების გამო აი ბოროტება შური ეგოიზმის არასოდეს არ გქონდეთ თქვენ. ესეთი ლაღები, ესეთი სუფთები და ესეთი გვარდეთ ერთმანეთი. მე თქვენ ძალიან მივარხართ და გილოცავთ დღევანდელ დღეს. ზები ასე მარტივი და ეული. შენ თიანი გაზაფხულის კაცი ხარ, მე ქალაქმა შენი ჩვია სხეული. მოდი არ დასმის არბევე ნისლები, ქალაქში კი დამსხვრეული წვიმაა. შენ მთის სულეს ჩაიგუბებ სუნთქვაში, ჩემ სერაში ნაცრისფერი ყინვა და მოდი დავთმოთ ეს უზიზმრო საზღვარი, მოვიპაროთ ჩვენი მზე და ვინასთვას. შენ მთის კაცი შენი გულის სამყაროს, ქალაქერი გოგონასთვის ინახავ. შევიბნიოთ ეს ნისლების სხეულზე, ეს ხმამური სავაშენოდ კარავი, ჩამოგილოთ ნინდვის თავთან ჩვენაზე, დავიქნებით მე და შენ და მარავი. მოგილოთ ეს ნინდვის თავთან ჩვენაზე, დავიქნებით მე და შენ და მარავი. მოგილოთ ეს ნინდვის თავთან ჩვენაზე, დავიქნებით მე და შენ და მარავი. ძალიან გადაგაჟესულა სუპერმარკეტი ხო თქო და დაწოთ კიდოცოთ ამ შემიძლია უნდაზეს მოიძეს საღამოს და რავალდო რავალდო ოპტიმის მიხედვით კარგი ماشي ზუსტად ერთი ამბავზე ვიტყვი ერთი ცენტრი შეგვაქვს სულს რომ ეს ვეთრება ღმერთმა შეისმინოს. ნაბიჯი ნაბიჯი გადის ეს ცხოვრება ჩქარა რეგულირ ჩვენს სხვა არამგზავნო საბანო ხანწალე ეს ცხოვრება ხანგი დაზეთ კბილი უნდა მოვიმოთ ახალს და დახვიდეთ ბრტყელი კარგი წხდება ცხოვრებაში სამწუხაროდ ცუდიც ზოგი სიტყვას აფხას მხოლოდ ზოგს არ აქვს გულიც. გაიმეან ჩვენი წლები გადმოვხედოთ წარსულს, რა კაცობით მეცხოვრია დარჩენილში, რა სულს. კიდევ მე ერთს ვინატრობდი ხალხმა, ვიყოთ ერთად.
ציפורנוס פסיכנוס ואיזה ירוד ארית חמדה אחלה מידה במצריות תהיה סדריס ובאמת משהו ידעת ומה נצמח צלום מתחבק סם שוב על זה אורון מתחבק סבירנס גם בקזיסטיק לי דאבלי נמצא נשן זה דארטי ארטור סם שן שיהיה чем шам гулис петкам кимфар да не там ишу дуракза вици цариат кимили гулис ранден гумерто дакчрес галатат кимили шени танчули суис витмо ишу шо фоло адами дитхале рахел ракс дигецамро вити да гефинон кварцулебзе стви садак цадия садан гекану вити да гетло хелис гулебзе витхаре туки да арго гумлис вити да гекенцу гулзе диара фоло ეს გულია შეწყვეტს გულის შენ დარდება ხომასაც ძერა მითხარი იქნებ წადიასის ფლად რომ დავეთმო ჟამთა ჭრილობა სოი წინა პარცახის სოფიცა ვარ დავზუბავ შენთვის ცოცხალი აბა შენ რა იცი რას ხმობდა განაცხადე ჩემს გულში რა მხილასებდა და დარდე ვინ იცის რამდენს და სათანდე დავეთმო მართლა ჩემს თავთან იბრი ხალხი ვინ იცის რამდე ჯერ ვწოდი ალტრებსა, რამდე ჯერ სამფულში მატულდა ფიფქები, სულში რომ იბნება სერდაც იმხარეცა ნისლით მეფე ამარტოხა ფიქრები, რამდე ჯერ მეფინა სახეზე გემილი, თვალებს კი ცრემლები ცვარებდე კიდა ცოდვიანს, ხანისემ ჯაბრდა და კივილი ჯვარსაც კი გამოწყვი, გულზე დრომე კიდა, ეს ლექსი ვერ შეძლებს, ყველას ვერ დაიტებს რაც გულმა შეძლო და ამხნობით ატარა წუხილი ჩემში, ასე რომ ამ ძიმების გოდისთვის ალბათ თვირთია პატარა цаван მეც გავყვები ჟამთასოდას ხარივით იქ სადაც მეკუთვნის სადაც მეც წადი აბა ვინ რა იცის რას უცნობ და გარიცდი ის გულში რა ხდება ცევდა და დარდი მოგესალმებით ყველასა მოგესალმებით რამდენს მასაც მინდა გასასწორებდა შეგიძლიათ და ამერეს მე შემოდგომა როცა მოდის ხეს მოსტაცეს ფოთოლს მრავალს ხან ცაში და ხან მიცაზე სიო არხებს აღმართ, აღმართ დაფარფახებს თითქოს ელსა და ნახამია. ხან ცაში და ხან მიწაზე სიო არქებს, აღმართ და აღმართ. მერე ქარი გაიტაცა სხვა ქუჩაზე, სხვა ოპანზე, მაინც ელის, მაინც ეძებს, მაგრამ ელსა და ნახამია. ხმელი ფოთლის სიფარფათე უცებ წდება, უცებ კვდება, ზანთრის სუსხში თოვლი ფარავს და იქცევა მიწაკლავად. მერე მოდის გაზაფხული ხესი წვანი ისევ ქარგავს არ მომკდა ისევ ცოცხლოს ხეს ფოთლები ისევ ქარგავს ისევ მოწყვეტს ქარი ფოთლის ისევ არხევს აღმართ აღმართ ასეთია ფოთლის ბედი ვერაცდება აღმართ აღმართ ლექსი თავანა კიკვაძის მამის უსამეს ცოხან მამაზე ფიქრობდი ღმერთო მამაზე ფიქრი ჩემთვის ძნელია თუმცა ბავშვობას ვერ ადავლებდით და სიჯიუტას ტკემილი ერთვით ამ სიჯიუტას ვერაფრით გვამსხვი ვებიცვი და მაინც მარცხდები ღმერთო ჩემი სახლის წინ ბალახებს ნამცურავს და შენ ძველ კიბეს ვერ ადავლებდით იქნებ არასდროს ვყოფილვარ ბავშვი ვეჭვობ და მაინც არ მომხნარსა ხნომის სიცოცხლე ჩარჩაში ჩავსვი და ჩემი ცხოვრების დაკარგვის ფასი ხანდახან ფიქრო აღარ ვარ ჩემში ვიღაცა უცხო მიმალავს ჩემს თავს ვერ შეიძლება ღმერთო ეს განცდა შემშლის ეს სისხლი შემშლის ვენებს რომ ხეთქავს წოხილი წოხელ მე ასეთ დაუმარცხდი ღმერთო ამიწავაგე საკუთარ თავთან ახლა ეალუისებრ გარბიან დრომი თავს ძალას ვატან ვატან და ვატან მე მამა ჩემი დავხატე დილით დავხატე გზაზე დაღლილი კაცი ჩვენ იმ სურათში გვერდი გვერდ რივლით იქნები ბავშვი პატარა ანცი მაგრამ გაცვა თუ ტილაზე კუთხეში გზის დასასრულთან შედგება მამა დადგება წუთი წუთი უხეში და აირევა ფერებთა გამო მამა წავა და ჩაივლის დაღმართს მე აქ დავრჩები თავში ეურით დავიწყებ მერე სიკვდილთან კამაც და მოვაწამებ
წამიწეულ მას შეეშინა გზის ბოლოს მისის მე კიდკი ვილი კაცონად მეთ წაშლი ნახა ზევეცებ მისის უხელ მამაზე ფიქრობ მოგესალმებით. ეს ის ავტორი სულიად მოგზაშო. ნამუ ენა სარწმუნოა. ეს დაგვიბარა დიდმა ენა. ვისაც არა აქვს ეს საფიცარი, ის კაცი ჩემთვის შეცვლილია. თუ ქართველი ხარ და პატრიოტი, უნდა გავსოდეს იგი. უნდა გავსოდეს, რაც საქართველოს დიდ პოეტის მეგობრებო, ჩვენი სამყარო დასასრულისკენ მიდის. უკვე ნინო პანტოლის მასალი კითხოს ლექსი მოდიმინდა საცმოსნებს და დაამთავრა თავი სამა. ის მაგნისია გზა რომელიც უფათან არა. უფათან არა და სრულია სხვა მხარეს მიდის. ის მაგნისია ის მოყარე რომელიც მამას სხვისას კი არა სხვისას არა თავისას ყიდის ის მაგნისია გაზაფხული თუ კი ყვავილი ერთი კი არა ყველა ერთად ასკდება ფიცარს ის მაგნისია ის სიცოცხლე თუ კი ვეღარ ხდო კერჩი მგურსა და დახვეშ კიდევ მშობლიურ მიწას ის მაგნისია ის სიცოცხლე როცა არ იბძვი მკვდარი თევზივით გადაჰყვები ტალღებს ნელიად მერე მოხვალ და საარტკულო არაკაცი თვი რომელს ცა მიწას ხვახ მეთი ისევ შენია ის მაგნისია ფიქრი აზრი დუმილი სიტყვა თუ არ გაშხერდა არ იქნა და არც კი თქვა ის მაგნისია ზა რომელიც ღმერთთან კი არა კაცი სხვა მხარეს სხვა გზითა და სხვა ფიქრით მიიღავს
Thank you.